ჩვენ ცხოვრობთ სამყაროში, სადაც ინოვაცია ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ვცდილობთ დავზოგოთ დრო და ვიპოვოთ მარტივი გამოსავალი. სიახლე ნებისმიერ სფეროში კომფორტს უნდა გულისხმობდეს. უამრავ კითხვაზე ვეძებთ და ვპოულობთ კიდეც პასუხებს. ჩვენ მუდმივად უზრუნავთ პროგრესული იდეების განხორციელებაზე. მალე, ბათუმში, რუსთავში, ქუთაისში, ზუგდიდში, მესტიაში, თბილისში, საქართველოს ყველა ქალაქში, იუსტიციის სამინისტროს ყველა სერვისი ერთ თანამედროვე სტრუქტურაში ერთიანდება. იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში.